აკაკი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით ძალიან მაყურებელს. ბატონო აკაკი, თქვენ ხართ სამუშაო ჯგუფის წევრი, რომელიც მუშაობს ვაქცინის შემოტანაზე. დღეს ვაქცინაციის გეგმა წარგვედგინეს, თუმცა არ იყო ის იმდენად დეტალური, როგორცაც ველოდით. ერთადერთი რაც ითქვა ტიკარაძემ, თქვა ჯანდაცვის მინისტრმა, რომ პირველ კვარტალში უნდა ველოდოთ ამ წლის ვაქცინაციის დაწყებას. თქვენთვის რამდენად ფიქრობთ თუ არა, რომ ბუნდოვანია კვლავ ეს პროცესი, როდის უნდა ველოდოთ ვაქცინების შემოტანას და რაც მთავარია რომელს? თვითონ გეგმა დეტალურია საკმარისად. დიახ, უბრალოდ ეს დოკუმენტი ჯერ არ გაუცნიათ. ხო. კი ბატონო. თუ მეტი იცით მის შესახებ, კარგი იქნება, თუ გვეტყვით, დიახ. ეს უნდა მეკითხა სწორედ. ხო, გეგმა, ხო, იმის მომდა, რომ გეგმა დეტალურია და დეტალური არის, თქვა, 4 სცენარისთვის და მზაობა ქვეყნის არის გაწერილი ნებისმიერი სცენარის შემთხვევაში. იმის დამიხედვით, თუ დღეს არსებული, აი დღეს არსებული საუკეთესო ინფორმაციით, ანუ ყველაზე უფრო სანდო ინფორმაციით, რა სტადიაში არის თითოეული ვაქცინის, ასე თქვა, დამტკიცების პროცესი, ანუ ავტორიზაციის პროცესი, ჯართულობის ოფლიო ორგანიზაციის და მკაცრი მარეგულებელი ორგანოების ხონა ქვეყნების მიერ, ანუ რამდენად უსაფრთხო და ხარისხიანი არის შესაბამისი ვაქცინები, არის დამოკიდებული იმაზე, თუ კოვაქსის პლატფორმა რამდენი რა წარმატებით დაასრულებს და როდის დაასრულებს მომლაპარაკებებს იგივე ვთქვათ ასტრაზენეკასთან, ფაიზერთან და სხვა წარმოებლებთან, რომელთაც უკვე მიიღეს შესაბამისი ან გადაუდებელი მიღების ავტორიზაცია ან შესაბამისი მარეგულებელების ქვეყნების, ინგლისის და ამერიკის და თუ იაპონიის სამხრეთ კორეის ამ ქვეყნების ავტორიზაცია. ამაზე არის დამოკიდებული, თუ რომელი ვაქცინები და როდი შემოა. კი, თუმცა ვაქცინის ტიპზე ხომ არის დამოკიდებული, როგორი სცენარები სწორედ ამას გულისხმობს, რადგან თქვენ საუბრობთ, რომელი ვაქცინები შემოვა, რომ შესაბამისი ლოჯისტიკა დაიგეგმოს. კი, რა თქმა უნდა, რომ სწორედ იმ ვაქცინებზე, ანუ ვითი ვიწყებ, თქვა, თუ ვიწყებ ფაიზერის ვაქცინით, როგორც დღევანდელი ინფორმაციით შესაძლებლობა არის ყველაზე უფრო, ალბათობა არის მაღალი, რომ თებერვალში ეს იყოს შესაძლებელი, კოვაქსის მომართვის მიხედვით, ყოველ შემთხვევაში, ეს არის დღეს ყველაზე უფრო, ასე თქვა, ბაზისური ვარიანტი. მაშინ ამ შემთხვევაში, რომელი პრიორიტეტული ჯგუფები, რამდენი 1000 ადამიანს გაწერილია ეს ყველაფერი, ვის გაუკეთდება, როგორ და ლოჯისტიკურად ეს ყველაფერი როგორ მოგვარდება. დება. ასევე თქვა 500000 ისიც რო ასტრაზენეკას ვაქცინა უნდა შემოვიდეს, ასევე კოვაქსის ოფიციალური წერილით, ადრეულ გაზაფხულზე, ეს მარტი იქნება თუ აპრილი, დამოკიდებულია იმ ფაქტორებზე, რაც გითხარით, ანუ წარმოებლის ვალდებულებების რამდენად ასრულებს წარმოების კუთხით, ავტორიზაციას იღებს თუ არა, გვერდით მოვლენების პრობლემა რამე ხომ არ არის, ამის პარალელურად, იმიტომ რომ ვიცით, რომ ნაწილი ამ ვაქცინების, ხო, მოდერნას, ფაიზერის ვაქცინები და უკვე ასტრაზენეკა კასიც უახლოს მომავალში უკვე ათეულობით მილიონ ადამიანსა გაკეთებული, ხო, სხვადასხვა ქვეყნებში და შესაბამისად საქართველომდე ვაქცინები რომ მოვა, ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რაიმე სახიფათო გვერდითი მოვლენები არსებობს თუ არა, ჩვენ მოქალაქეებს უფრო მეტი დაამდულებით ეცოდინებათ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა უკეთეს გამორეობაში იქნება ამ კუთხით. მაგრამ რაც ვიცით, ეს არის თებერვალი, ფაიზერი და უკვე როგორც გითხარით, მარტი-აპრილი ალბათ ასტრაზენეკა. ყოველ შემთხვევაში იმ პროგნოზების მიხედვით, რაც აქვს ერთი ხუ ჯანმრთელობის ოფლიო ორგანიზაციას, თუ როდის დამტკიცდება ეს ვაქცინები საბოლოოდ ან გადაუდებელი მოხმარებისთვის, ეგრეთ წოდებული emergency use listing-ი, ან როდის მოხდება მათი სრული კვალიფიკაცია, ან უმაღლესი სტანდარტი ხარისხის და უსაფრთხოების მიეცემათ. ისე როგორც ვთქვა, ევროპის მაგალითად წამლის სააგენტომ გუში გამოაქვეყნა ინფორმაცია, ეს ახალი ინფორმაცია, რომ 29 იანვარს განიხილავენ ასტრაზენეკას ვაქცინის ავტორიზაციის საკითხს, რაც მთლიანად გაეხსნება, თქვა, ჩვენი ბაზრისთვის ამ და მათ შორის წარმოებასაც ასტრაზენეკასი იმ ქარხნებში, სადაც რომელიც განთავსებულია შესაბამის ქვეყნებში. ასე რომ ეს ყველაფერი დინამიური პროცესია, მაგრამ გეგმის არსი ის არის, რომ მზად ვიყოთ ნებისმიერი სცენარის. ასეთი არის 4 ყველაზე უფრო სავარაუდო და გაწერილია როდის რომელი მოსახლეობის რა ნაწილი, რომელი პრიორიტეტული რისკის ჯგუფები ეგრეთ წოდებული, ხას გაუსვავ, რომ აქ საუბარი არის ჩოლებრ და არაჩოლებრ ადამიანებზე, რისკის ჯგუფები. გასაგებია საუბარი აი ქიმებზე, მოხუცებზე და ასე შემდეგ, ჩამოდის ნაკლებად და ნაკლებად რისკში. ყველაზე მაღალი რისკი. დიახ, ბატონო აკაკი, თქვენ ჩამოთვალეთ
მოგვიყვებით სამი ვაქცინა, რომელიც განიხილება და ტრიალებს მათი სახელები, კიდევ არის იკონახსენები ჩინური ვაქცინა და ამან გამოიწვია ვნებათაღელვა, იმიტომ რომ ახლა რა ჩინური ვაქცინებიც არის ბაზარზე, მათ არ აქვთ მაღალი სანდოობა, ბატონმა ცერცვაძემ თქვა ეს, შემდეგ უარყვეს გუშინაი ბატონმა პაატაინაძემ ფორმულას ეთერში თქვა, რომ თუ მიიღებს ის ავტორიზაციას, რატომაც არა. გასაგებია, რომ თუ რაღაც მიიღებს ისეთი ორგანოების ავტორიზაციას, რომელსაც ჩვენ ვენდობით, მაშინ რატომაც არა, მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, აი ამ თემის შემოტანა ხომ არ აბნევს მოსახლეობას ისედაც, როდესაც ანტივაქცინური განწყობები არსებობს და ამ ჩინურ ვაქცინაზეც რას ფიქრობთ, ესეც რომ გვითხრათ და ამით დავასრულებ თქვენ თესაუბარს. კი, აბსოლუტურად გეთახმებით, რომ აბნევს, სწორედ ამიტომ ერთიან გზავნულებულმა იყოს და გეგმის დამტკიცების მთავარი არსი და ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი სწორედ არის კომუნიკაციის კამპანია, რომელიც უნდა ერთიანი გზავნულებით მოდიოდეს ყველა იმ ადამიანის მხრიდან, ექსპერტი იქნა, სპეციალისტი, სამთავრობო, არასამთავრობო, ოპონენტი, პოზიცია, ოპოზიცია, რომელთა სურვილი აქვს, რომ ეს ქვეყანა ამ ჩაკეტილობიდან, ამ კოშმარიდან, ასე პანდემიური ისქვია, დროზე გამოვიდეს, ხომ? ერთ-ერთი ამის საშუალება არის ვაქცინაცია და რა შეიძლება მეტია ჩვენ თანამოხლართის დარწმუნება იმ პროექტში, რომ ვაქცინაცია ყველა ვარიანტში დამოკიდებით იქნება, დარწმუნება, რომ მან დროულად გაიკეთონ ვაქცინა, რომ 60-70%-ზე ავიდეს საზოგადოებრივი იმუნიტეტი იმისათვის, რომ ჩვენ მეორე უკვე ვიფიქროთ მათ შორის ვაქცინირებული ადამიანებისათვის იმ შეზღუდვების მოხსნაზე, რომელიც ჩვენ დღესდღეობით გვაქვს და აღჭობს ეკონომიკასაც, ადამიანებსაც ფსიქოლოგიურად ძალიან ცუდად მოქმედებს და სოციალურ კუთხითაც ძალიან დიდ ფასს ვიხდით ყველა ჩვენთაგანი. ხო, შესაბამისად, ვაქცინა არის ერთ-ერთი გადარჩენილი კომუნიკაცია, თანწყობილი ყაფიო მესეჯები იმის თაობაზე, რომ აი ყაფიო გზავნილი არის ერთი, არც ერთი ვაქცინა არ განიხილება, რომელსაც ექნება, არ ექნება, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ან იმ რეგულირების ავტორიზაცია, ანუ ხარისხის უმაღლესი სტანდარტი ამ ეტაპზე, რაც კი დაგმოლოდინით თქვენ, რომ შეიძლება ჩინულმა რომელიმე ვაქცინამ ეს მიიღოს და შემოვიდეს ეს ქართულ ბაზარზე? მარტში შეიძლება მიიღოს, მაგრამ იმისათვის, რომ ეს მიიღოს, აბსოლუტურად გამჭვირვალე უნდა გახდეს ყველა ეს მონაცემი, რაც ამასთან იყო დაკავშირებული და გვეცოდინება. თუ მართლა 50% ეფექტიანობა აქვს, ჩვენ მაინც არ შემოვიტანთ, რომ მიიღო, რომც მიიღოს ხარისხის ეს სერტიფიკატი. მეორე, კიდე ჩემ პირადი აზრია და მე მგონია ჩვენ ჯემი ბევრი თანამოქალაქე იზიარებს, რომ სულ უმაღლესი ხარისხის სტანდარტის სერტიფიკაცია მიიღოს რუსულმა ვაქცინამ, საქართველომ არ უნდა შემოიტანოს ეს ვაქცინა, იმიტომ რომ ხოლმე პროპაგანდის მიზნით იქნება გამოყენებული და ჩემი აზრით უამრავი ალტერნატივა არსებობს რუსულ ვაქცინასთან მიმართებაში იმ პერიოდისთვის, როცა დღეს სამი ვაქცინა არის ჩაჩვეული. ანუ ეს მოქალაქეობრივად არ უნდა შემოვიტანონ და პოლიტიკურად და ჩვენ ვაქცინებზე მნიშვნელობა არ აქვს. დღეს ძალიან პირობითია ჩინური და ამერიკული, ხა ბევრი ამერიკული პროდუქტი ჩინეთში წარმოება და პირიქით, შესაბამისად უყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ხარისხის და გამჭვირვალე მონაცემები ქონდეს და ხარისხის დამოუკიდებელი ორგანოების ავტორიზაცია ქონდეს. კი ბატონო, და მწყობრი მესიჯები, გზავნილები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დაგემშვიდობებით. ეს და პირველი გეგმიდან უნდა განახორციელოს ყველამ და თქვენ უნდა შეხვდეთ ყველა აბსოლუტურად მედია საშუალებას გამჭვირვალე ინფორმაცია უნდა მიაწოდონ, აი ეს დეტალები, რომელიც ეხლა არ არის ცნობილი და მე მეკითხებით, ეს უნდა იყოს ძალიან დეტალურად კითხვა-პასუხი ვაქცინებზე და ბევრი სხვა ინფორმაცია გამზადებულია სასწრაფოდ მიწოდებული მედია მენეჯერებისთვის. დიდი მადლობა ჩართვისთვის, გემშვიდობებით.